საღამომ შედობისა დღის სიახლეებით პირდაპირ ეთერში საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა სტუდიაში თამნა ლალაძე მუშაობს. Sportuli kompleksi საცურაო აუზი და რეაბილიტირებული ყველა შიდა ქუჩა ასეთი მასშტაბის ინფრასტრუქტურული პროექტი მე-11 მიკრორაიონში განხორციელდება. დევნილთა დასახლებაში სამუშაოების მიმდინარეობას დღეს რუსთავის მერი მამუკა ჩიქოვანი გაეცნო. მე-11 მიკრორაიონში ასფალტის დასაგებად მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. მალე დევნილთა დასახლებამდე მისასვლელი ყველა გზა გაკეთდება. ეს ის მასშტაბური პროექტის პირველი ეტაპია, რომელიც რუსთავის მერიის უშუალო ინიციატივით ხორციელდება. დღეს მამუკა ჩიქოვანმა სამუშაოები პირადად დაათვალიერა. პროექტის მიმდინარეობის დეტალებს გაეცნო და აღნიშნა, რომ მალე ეს ტერიტორია ინფრასტრუქტურულად ერთ-ერთი ყველაზე კეთილმოწყობილი იქნება, რასაც აქამდე ვერავინ წარმოიდგენდა. ამ ტერიტორიისკენ გამოხედვა არ უნდა და არავის და რთულად თუ წარმოედგინა ადამიანს, რომ მე-11 მიკრორაიონის ამ ნაწილში რეალურად რაღაცა პერსპექტივა გაჩნდებოდა. რეალურად ჩვენ მივიღეთ ახალი საცხოვრებელი კომპლექსი, რამოდენიმე კომპლექსი და ახლა მიმდინარეობს პრაქტიკულად ყველა კომუნიკაციის მშენებლობა. ეს არის გზა, წყალი, გაზი, ელექტროენერგია, რა თქმა უნდა აქვთ, მაგრამ ბევრად უფრო მოწესრიგებული იქნება, ბევრად უფრო თანამედროვე იქნება და პრაქტიკულად ამ გზის მშენებლობით შიდა ეზოები, შიდა ტერიტორიები იქნება იდეალურ სიტუაციამდე მიყვანილი. რეალურად ეს მონაკვეთი დააკავშირებს ამ უბნის მაცხოვრებლებს მე-12 მიკრორაიონის ცენტრალურ გზასთან. იმ გზის მშენებლობაზეა საუბარი, რომლითაც თითოეული აქ მაცხოვრებელი ეხლაც სარგებლობს, პრაქტიკულად გაუვალია და კიდევ ვიმეორებ ერთ წლის წინ ვინმესთვის რო გეთქვათ და გვეთქვა რომ აი ჩვენ ვაპირებთ ამის გაკეთებას, ნამდვილად არ დაიჯერებდა და ვერ დაიჯერებდა და მეც ვერ წარმოვიდგენდი რომ გვექნებოდა იმის საშუალება რომ რეალურად ამ უბნის ახალი სიცოცხლე გაგვეჩინა. ასფალტის დასაგებად მოსამზადებელი სამუშაოები რამდენიმე დღეა დაიწყო. გზა აპრილის ბოლომდე 6500 კვადრატული მეტრის ფართობზე გაკეთდება. აქ უნდა შეზრუნდეს 6500 კვადრატულ მეტრზე უნდა გაიგოს ასფალტი ბეტონის საფარი. ჩვენ ვიყავით მე-11 მიკრორაიონში, სადაც ცხოვრობენ ტოლულები, ცხინვალიდან, სამაჩაბლოდან და აფხაზეთიდან. და ამათ კორპუსები აქვს, რომელიც მისასვლელი გზები უნდა გააკეთოს. ვაპირებთ, რომ თუ ამით ხელი არ შევიშალა, აპრილის შუარიცხვებში უნდა ეს მოუბარი დავამთავრო. გზის რეაბილიტაცია დევნილთა დასახლების კეთილმოწყობის პროექტში ერთ-ერთი კომპონენტია. ამ ადგილას უახლოეს მომავალში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი საცურაო აუზი აშენდება. ამ ეტაპზე საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობს. აქ კი საქართველოს მასშტაბით ერთ-ერთი საუკეთესო სპორტული კომპლექსი მოეწყობა, რომელიც სავარაუდოდ რაგბის ფედერაციას გადაეცემა. მიდის აქტიური მუშაობა დოკუმენტაციის შედგენა იმასთან დაკავშირებით, რომ გაკეთდეს აქ საცურაო აუზი, რომელიც შეესაბამება სტანდარტებს, ასევე იგეგმება მიმდინარეობს გეოდეზიური სამუშაოები ტერიტორიაზე, სადაც რომელი ტერიტორიაც უნდა გადაეცეს რაგბის ფედერაციას, სადაც განხორციელდება აქაც სტადიონის მშენებლობა. ეხლა ჯერ ვაკეთე ხო გზას, ბარდიურებს და ისურ გამოიწევა. გაზონებს გავაკეთე. გაზონებს გავაკეთე, ენერგიებს გავაკეთე. დენილსა დასახლებაში დღეს მოსახლეობა მერს თავისი პრობლემები გააცნო. ისინი ინფრასტრუქტურული ინიციატივებითაც გამოვიდნენ. მათი თქმით, სხვა საკითხებთან ერთად გზა პირველი რიგის პრობლემა იყო. ძალიან ყვაყოფილები ვართ, რომ გზებს ვიგეკეთებ. ეს იყო ჩვენი პირველი პროგრამა. პირველი მას პრობლემა, რომ გზები რო ძალიან ტალახი რო დაწვიმდებოდა, ვეღარ გავივლიდით. უფალს დიდება, რომ მოგვახვედრა კაი ადგილას. ძალიან კმაყოფილები ვართ, დიდება უფალზე. ძალიან კარგია, ძალიან სასიხარულოა ეს ამბავი. არ დაისვებით, სუფთად გამოვა. მე-11 მიკრორაიონში დევნილთა დასახლების კეთილმოწყობის პროექტი ეტაპობრივად განხორციელდება. რუსთავში გონაშვილის სკვერის რეაბილიტაცია განახლდა, უკვე დაიწყო ძველი ფილების დემონტაჟი. ადგილზე ახალი განსხვავებული ქვაფენილები დაიგება. ასევე დამონტაჟდება სკამები და სანაგვეურნები. სკვერში მწვანე მოლის დარგვა და მოაჯირების მოწყობაც იგეგმება. სამუშაოები, რომელიც სავარაუდოდ ორ თვეში დასრულდება, ადგილობრივი ბიუჯეტიდან ფინანსდება. განახლდა სამუშაოები, მოეწყობა ფილაქანი, ასევე გაკეთდება მოეხსენებას, რომ ჩვენგან განათება გაკეთებულია, სავარაუდოდ იქნება მოაჯირები, ასევე დაითესება მწვანე მოლი იქნება
და სკამები იქნება, დასასვენებელი იყოს სრულყოფილი ერთ-ერთი ულამაზესი სკვერი იქნება ქალაქის თითქმის შუა ცენტრში. რუსთავის საგანმანათლებლო რესურს ცენტრში მასწავლებლების რეგისტრაცია მიმდინარეობს, სადაც ის პედაგოგები რეგისტრირდებიან, რომლებმაც სასერტიფიკაციო გამოცდები უნდა ჩააბარონ. პირველ ეტაპზე გამოცდებს ქართული ენისა და ლიტერატურის უცხო ენებისა და მათემატიკის პედაგოგები ჩააბარებენ. პედაგოგთა სასერტიფიკაციო გამოცდები პირველად 2010 წლის ზაფხულში ჩატარდება. მასწავლებლების სერტიფიცირებასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ ამ წუთშიც მიმდინარეობს რეგისტრაცია. ის რაც აწუხებდათ მასწავლებლებს პროგრამებთან დაკავშირებით და ეს აკითხები, რომლებიც უნდა ყოფილიყო სერტიფიცირებაზე, უკვე საიტებზეა და ჩვენი პედაგოგები ეცნობიან ამ ინფორმაციას, ამიტომაც აქტიურობა უკვე მეტი არის და 31-შიც დიდ რაოდენობას ველოდებით. მთავრდება 31-ში იხურება როგორც ითი სერტიფიცირება. მინდა უსურვო წარმატებები ჩვენს მასწავლებლებს და როგორც ყოველთვის იყო წარმატებული ჩვენი რუსთავის პედაგოგები, ასეთივე წარმატებით ჩააბარებენ ისინი სერტიფიცირებას, ამაში ღრმად ვართ დარწმუნებულები. ყველაზე საინტერესო რაც არის, ამ ეტაპზე გამოდის ქართული, მათემატიკა, უცხო ენები და სხვა საგნის მასწავლებლებს ეძლევათ უფლება წელს გავიდნენ პროფესიულ უნარებში, მიიღონ მონაწილეობა, ეს ქულები მათ შეენახებათ, ხოლო მომავალ წელს ისინი საგნობრებში გამოვლენ. ახალგაზრდა რუსთაველი ფეხბურთელი გიორგი აბელაშვილი საქართველოს 13 წლამდე ეროვნული ნაკრების წევრი გახდა. 12 წლის ამპლით მწველი სპორტსმენი ერთი თვეა უკვე საქართველოს ნაკრების შემადგენლობაში ირიცხება და გერმანიაში ევროპის ჩემპიონატისთვის მოსამზადებლად ინტენსიურ ვარჯიშებს გადის. აღსანიშნავია, რომ ის ერთადერთი რუსთაველი ფეხბურთელია, რომელიც 13 წლამდელთა ნაკრებში აიყვანეს. რაც შეეხება მის საკლუბო კარიერას, იგი საკმაოდ წარმატებულად რუსთავის მგლებისა და თბილისის დინამოს შემადგენლობაში გამოდის. ჩემთვის ძალიან დიდი სიხარული იყო, როცა გავხდი 13 წლამდე ნაკრების წევრი და ეს წარმატება, ამ წარმატების მიღწევაში დამეხმარნენ ადამიანები, მაგალითად ჩემი მასწავლებელი გურამ ბალასანიძე, ყველა გვერდში მედგა და ძალიან გამიხარდა, რომ მოხვდი 13 წლამდე ნაკრებში. რუსთაველი ერთ-ერთი უნიჭიერესი, ყველაზე ნიჭიერი ბავშვი გიორგი აბელაშვილი მოხვდა საქართველოს 13 წლამდე ნაკრებში. ეს არის ჩემი აზრით ის პრეცედენტი, რომელიც ძალიან იშვიათია რუსთავის ფეხბურთისტვის. ნუ ამ ასახში ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ 13 წლამდე ნაკრებში არც ერთი რუსთაველი არ მოხვედრილა და არც იმედი მაქვს მოხდება, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში არ იყო მოხვედრილი არც ერთი 13 წლამდე. ეს არის ამ ბავშვის წარმატება და არა მარტო ამ ბავშვის, მთლიანად რუსთავის ფეხბურთის. ახლა კი დროა გავიგოთ, როგორ ამინც ვარაუდობენ სინოპტიკოსები ხვალისთვის. ასეთი იყო 26 მარტის სიახლეები ქრონიკა, ამით დასრულებულია მომავალ შეხვედრამდე, გამშვიდობებით, კარგად.